ვაგრძელებთ ფუნქციებზე საუბარს და ამ ვიდეოგაკვეთილში განვიხილავ ისეთ ფუნქციებს, რომლებსაც შეუძლიათ მრავალი პარამეტრის მიღება განუსაზღვრელი რაოდენობით. მაგალითად, ჩვენ წინა ლექციებში ჩვენ წინასწარ საზღვრავდით თუ რამდენი პარამეტრს მიიღებდა ის მკაცრად, მაგრამ არსებობს ილეთი, რომლის დახმარებითაც შეუძლია ფუნქციას მიიღოს ნებისმიერი რაოდენობა პარამეტრების. საერთოდ არ მიიღოს, რამდენიმე მიიღოს, ან ათასობით მიიღოს. დავიწყოთ და განვიხილოთ ეს მომენტიც. აი, მაგალითად, ერთ პარამეტრიანი ფუნქცია გამოიყურება შემდეგნაირად: def, თქვა test ქვია ფუნქციას, რა მე a პარამეტრს ელოდება და აბრუნებს ამავე a პარამეტრს, თქვა, ხო? ეს ყველაფერი ვიცით, თქვა, ფუნქციის გამოძახებაც ვიცით და აი აქ თქვა ხუთიანი რო გავაგზავნოთ, რა თქმა უნდა, ბეჭდვა არ დაგგვიწყდეს. მივიღებთ ამავე ხუთიანს პროგრამის გაშვების შემდეგ, ხო? აი ეს. მაგრამ აი თქვათ არის ისეთი, მოხდა ისეთი სიტუაცია, რომ არ ვიცი ზუსტად იქნება საერთოდ გამოგზავნილი ეს არგუმენტი აქ აი ამ პოზიციაში. ან ერთი იქნება, ან რამდენიმე იქნება სხვადასხვა არგუმენტი გამოგზავნილი. აი მაგალითად ტექსტური ფორმატითაც, აი რამდენი იქნება, წინასწარ არ ვიცით, მაგრამ ფუნქციაში აი ასეთი სახით თუ დაუშვეთ, მაშინ მხოლოდ ერთი კარია მიიღები რა, მოკლედ რა ვთქვათ. როგორ შეიძლება გაკეთდეს ისე, რომ ფუნქციამ წინასწარ იცოდეს, რომ თუ მოვა ერთი არგუმენტი მიიღოს ერთი, თუ მოვა 10 მიიღოს 10, თუ საერთოდ მოვა საერთოდაც არ მიიღოს და შეცდომა არ მოგწეს, ხო? ამისთვის არსებობს ესეთი კონსტრუქცია, ამისთვის წერტ პარამეტრის წინ წერტ pipx. არ აქვს მნიშვნელობა პარამეტრის დასახელებას, კარის დასახელებას, მაგრამ მიღებულია საერთოდ აი ესე დაწერა args. arguments სიტყვიდან შემოკლებით და ეს ნიშნავს, რომ განუსაზღვრელი რაოდენობით ეს ფუნქცია ტესტი ელოდება პარამეტრი არგუმენტების მიღებას თავის ტანში, ასე ვთქვათ. აი კიდევ ვთქვათ, გამოვიტანოთ ეს args. აი მაგალითად გავუშვათ ნულოვანი პარამეტრით, ხო? აი უბრალოდ გამოვიძახოთ ფუნქცია. პირველად ესეც არის ორ ჩხილს, ეს კორტეჟის დაბრუნებას ნიშნავს, ჯერჯერობით არ ვიცით ეს რა არის, არ გაგვივლია, მგრამ უბრალოდ ჩატვალეთ, რომ სიცარიელები ვიღეთ, რომელიც არ მოგხსნა შეცდომა, მოკლედ ფუნქცია მიმუშავა. მოდით ახლა გავუშვათ რამე აი ესეთი ციფრი. ერთი არგუმენტი გავუშვათ ფუნქციაში. ფუნქცია მიმუშავა და დაბრუნა ერთ არგუმენტიანი პასუხი, უბრალოდ შეულებრივად ის რაც გავაგზავნეთ. მოდით ახლა კიდევ ერთი არგუმენტი გავუშვათ. ან ორი გავუშვათ, აი თქვათ. და კიდე იყოს, ну, რამე ციფრი, არ აქვს მნიშვნელობა. აი სამი არგუმენტი არის გავაკავშირებული ახლა ფუნქციაში. და სამივე მიიღო, არანაირი შეცდომა, არანაირი პრობლემა არ მოხდარა და გამოიტანა, დააბრუნა პროგრამაში უკან. საბოლოოდ კი დაუბეჭდეთ ეს სამივე ჩვენი გაგზავნილი არგუმენტი. საბოლოო ჯამში აი ეს pipki თამაშობს გადამწყვეტ როლს პოზიციური არგუმენტების გაგზავნა მიღებაში, ასე ვთქვათ. პოზიციური არგუმენტები არის აი სახელები, რომელსაც არ გააჩნია, მითითება, რომელსაც არ აქვს, რომელ კარში შევიდეს, აი ესე ვთქვათ. ეხლა განვიხილო მაქსიმასაც. ოთხიანი პირველ პოზიციაზე, მეორეზე ჰაი და მესამეზე 78 ამ შემთხვევაში. მაგრამ თუ ჩვენ ვთქვათ, ვეცდებით გავაგზავნოთ აი ესეთი სახით ჩვენი არგუმენტები, ვთქვათ ნეი. ვთქვათ ნინი. ო და h вот, ну, 22 წლის სიტყვას, ხო? მაშინ მოხდება შეცდომა, ერთ pipkiania ასეთი მიღები, პარამეტრი ვერ აღიქვავს აი ესეთი დასახელებით მიდიდებულ არგუმენტებს. გავუშვათ, დავრწმუნდეთ, რომ ეს პრობლემურია ამის განხორციელება, მართლაც აი keyword argument name ვერ ხედავო, არ ვიცით. არც ეს და არც ეს რა არის, არ ვიცი, ეს მას გვეუბნება Python-ი. ამ შემთხვევაში არსებობს თუ ესეთი სახით შეგვაქვს არგუმენტები დასახელებებით კონკრეტულად, მაშინ ორი pipki და აი აქ წერე მაშინ key works. პირობითად ესეც დასახელებას მნიშვნელობა არ აქვს პარამეტრის, თავარია აქ pipkების რაოდენობა. ერთი pipki არის პოზიციური არგუმენტებით განსაზღვრული რაოდენობით, ორი pipki ნიშნავს აი ესეთი კონსტრუქციის თუ შეგვაქვს დასახელებული არგუმენტები, მაშინ ესეც განსაზღვრული რაოდენობით. ბოლოს გამოიტანოთ works ეს პარამეტრიც დავეშდოთ და აი ვიბრუნებს ასეთი კონსტრუქციით. ჯერჯერობით უბრალოდ მიაქციეთ ყურადღებას იმას, რომ გამოდის მნიშვნელობები name 2 წერტილი nini h 22 აი აქ
რაც არის, ხო? და ეს არის ფიგურულ ფრჩხილებში, ეს არის ლექსიკონები, ჯერჯერობით ეს თემაც არ გავგვილია. უბრალოდ გაითვალისწინეთ ის, რომ მომავალში ხშირად გამოვიყენებთ ამას კონკრეტულ პროგრამების წერისას და აი ესეთი სახე თუ იქნება მიწოდებული არგუმენტები პროგრამისტვის, მაშინ ორი ფიფქი გვაწყობს. თუ აი ეს არა გვაქვს, მაშინ ერთი ფიფქი. და არ აქვს მნიშვნელობა აქ რას დავარქვათ. ესეც გაითვალისწინეთ. მაინც იმუშავოთ ფიფქების რაოდენობაში, მოკლედ სად. ერთგვარი რეზინის გაწელვადი კარებია, მიდღები პუნქტები. სულ ეს იყო ამ მომენტში, შემდეგ გაკვეთილში განვიხილავ ფუნქციაში ჩაშენებულ ფუნქციების გამოძახებას. მალოთ.